So hello everybody. Barcelona da. Santos ხოვრებაზე. Lizzy. Lizzy გამარჯობა. მაინტერესებს რომელი ტენისის მოთამაშე მოგწონს და გყავს. თუ არა, გაინტერესებს კლიპების გადაღება ძალადობაზე და რატო? Chat with my friend, but unfortunately all the questions were to me, so So I need to go then. Ele, bicho, kai va tsho. But she won't have it, and she had to So all we'll do, I'm actually filming this night. Bicho, but I can't read the answer at the same time, so. I have to come back. Let's start. No problem, first question. What we did, and so. Gamarjoba khalat, am gamarjoba. No, mera vachepelis gaoketebdi kitkhob tas khuidos da. Albat upro shvtkodi, ro ele ratan vitsi. Piretiki, мы будем делать видео. И вы спрашиваете нам вопросы, и мы отвечаем. Заладоба за ки пас. Мы будем начинать уже. Заладоба за ки пас. Я. Лизи. Лизи, გამარჯობა. Это საყვარელი სისი პაპუნა შუთი ყველაზე მნიშვნელოვანი თემა ზოგადად თელ სოფლიოში. Лизи, გამარჯობა. ჩემი საყვარელი ფეხბურთელი დაგუსახელე. თუ რა თქმა უნდა ყავს. საყვარელი მეტო უნდა მოეწოდოს ადამიანს. და მეკითხები რომ იმ განხრით რომ აი უბრალოდ გიწყავენ ან ემოციურად გძალადობენ ან ფიზიკურად გძალადობენ რომ ის დარტყმა და სხვა რაღაცას გამოიწვია. ახო ნეიმარი არის ჩემი შეყვარებული. რატომ და მოგეწონეს ეს ხომერი? მოკლედ ანუ მოწონებას არის ხო ეს კითხვა, მაგრამ მე ყოფილი შეყვარებული დაინტერესებული იმით რომ მინდა უშო ამ ადამიანებს და დავეხმარო მაქსიმალურად და ხელი მომმართო ანუ ანუ მომწეს ბარსელონა და აი გაიგო ელიზაბეთ სახიაშვილი. ლიზი, გამარჯობა. მაინტერესებს შენი ერთი ყველაზე საუკეთესო მეგობარი. მუსიკის გარდა კიდევ რა საქმე ანუ? ჩემი ერთი საუკეთესო მეგობარი არ გახლავთ. მე მყავს კიდევ ერთიო. ხო. აი ეს და კიდევ გას კიდევ გას ბევრი, არ გეწყინოთ ანუ. კაი, შემდეგ. მუსიკის გარდა კიდე რა მესახსენო? მუსიკის გარდა მე ხონდა. რა სასოფიო? რა სარა ადამიანებო რა. აი. ანა ციგნაძე. ხო, მეკითხოს. მოგვიყევი ევროვიზიაზე და შენი იქ შეძინო მეკობრებზე. თავი გკოთ. ანა ციგნაძე. მოგვიყევი. თავი კითხო. ანა ციგნაძე, ლაგვია. მოგვიყევი ევროვიზიაზე და მან იქ შეძენილ cool last name. Yeah, I love your last name. It's just so interesting and so cute. I love books. Yeah, I also love books. Next. Wait, that wasn't the question. ანა ციგნაძე, მოგვიყევი ევროვიზიაზე მან შეძენილ მეგობრებზე. ცირა, ევროვიზია არის ჩემთვის ძალიან დიდი ნაბიჯი გადადგმული წინ, რადგან აი вот гахар сценазе эй всё ра ეს არის შენი დასაწყისი და რა ვიცი დამთავრება რა ბოლო რა იმ ძალიან დიდი ეს არის responsibility ანუ ძალიან დიდი დაცა სულ შეიძლება წარ ანა გამოკიდებულება. არა, ძალიან დიდი responsibility-ია რა გავიდე სცენაზე და ძალიან ბევრი გულშემატკივარი და გულშემატკივარი და ძალიან ერთგული ადამიანები დამედინა გვერდში და მეგობრები შევიძინე და კიდე რაღაცა ვიკეთე. თქმა უნდა და ძალიან კაი ბიჭი. ანა პრანგიშვილი. ლიზი. ალე ლაშვანია. ლიზი. ხა. რომელია შენი საყვარელი დღესასწაული? და რა? ხალი წელი საჩუქრები შობა, ისა. და კიპასხანი. არა მარტო ძალიან ქრისტიანულია, დასულიან და ძალიან კათოლიკოვანი, ძალიან რელიგიურია, დაახლოებით. კეთი ორგანიზოვი. ლიზი! აჩა ხალი წელი დიდი კამერაში. ყავით მეკითხოს და ვიტყვი. ლიზი! ხა! ლიზი! რად გაჩნივარ უცხო ადამიანად, ნაცნობად თუ უბრალოდ მეგობართან? მეგობრად.
მეგობრად მითაც გვირა. ანუ არ გიცნობ პირველ რიგში, მაგრამ ვიცი რომ კაცი და ადამიანი ხარ. გეტყობა. და ალბათ უფრო მეგობრები მეკაჩი მიმაჩინე ხარ. Jordan Grice. I'm sorry. I couldn't pronounce Nash Greer. I mean Nash. I would always say Nash Greer. So would you like to enter the Adults of Revision song contest when you old enough? You know what? I guess I'm not a future teller, so I don't know what would be in my future, but I guess if I would continue my career, which I will actually, if I do not like another contest except that, then I will definitely participate in it. I mean I will, but there are other contests I will participate in, I guess. Nika Bekauri. Apirep Eurovizijaze kide gaslas? I just said it. Well, I mean, the adult Eurovision, yeah, maybe, but not the junior, because I already participated. I don't know. Ken Bamer, will your next song be called Popcorn? I have no clue, actually. I guess. You cleaned that. Okay, next. Georgi Ninoshvili. What's the secret thing that makes you kind? You are a little kind princess in my imagination. She's rude. She's not kind at all. And now she's gonna kill me. I don't have a secret, but thank you. That was so sweet of you. Next question. I'm back. You were George Ninoshvili again. One more question. People have different opinions about the location in Georgia. What do you think where are you from? Are you European or Asian? I mean, I love your question. I would count myself more of an European because I don't know, I travel there a lot and I feel like I'm more of a European blood because my family members and the people who were in my family are Russian and other people. I just think that I'm European for some reason. No offense to Asian people. Tikla Taplatze. Yeah. Who's your favorite singer/actor? And can you sing a small part of that song? I know, I like Leonardo DiCaprio. I like, okay, I'm going to sing a little part of the song at the end. And what else was there? Next. Yeah, I will. Oh, Nini, what is this? Okay. Sopromazeani, Lizzie, Imgera Sherisakwal Simgera at the end. Yeah, Bosh. Chuck Stomer. Chuck Strom. I think I she you. Means email us your questions. That is not a question, but thank you, Chuck. Cool, everyone. Just now we're gonna go to Instagram. Okay. My friend. That's not a question, that was the comment. Oh. What inspired you to be on Junior Eurovision? Everything. Singing. Do you think it has changed your life being on Junior Eurovision? You kidding me? Yes, of course. I mean, the experience was like, like, I couldn't end the happiness after participating, and before I was participating, I was like, oh my god, I'm going to hear juniors and songs. I was like, oh my god, Primo, I'm going to perform. Do you think it has changed your life being on Junior? And why are you going on when I'm talking? Okay, just continue. Yes, it has. Okay. Che megobar sainter sheqarebuli qaos? Private question. But I guess so. Yeah, I had one a week ago. I had a boyfriend a week ago, but Привет, Лизи.
Привет. Расскажи про твою школу и про то, как изменила твоя жизнь после Евровизии. Значит, моя жизнь изменилась. Изменилась моя жизнь. Я не могу объяснить, просто все изменилось. Моя карьера. Карьера. Я просто я не знаю, как объяснить. Просто я сделала еще один шаг, чтобы еще один шаг. И сейчас у меня лучше карьера, чем была. И спасибо для всех. И yes! Окей. Нини Махарадзе. What's your favorite color? Both of you. Okay. My favorite color is... That was actually her question. My favorite color is blue, light blue, purple, light purple. Light pink, and light blue. I should have said that with the blue color. Whatever. Okay. My favorite is blue. Sorry, you have to show that to me. Katy Pop Official. You love me? You love me? I love you. Weird, but yeah, I do. She doesn't know it. I do. You do? Oh, sorry. Dae Young 51. Read. Can you actually like read? Dae Young 51. Do you feel judged by the society? Can I read up? Do you feel judged by the society? And since you travel a lot, do you think that it affects your school life and grades? Yeah, that's because I have to miss a lot of school and stuff. So yeah. Dae Young 51. Started school about a week. I'll be a clown behind the glass. Санал цаураваад шэрс чэнд гэдэх хану цаураваад үзээ. Шин баран класс уу хавьд гэдэг. Гадаад ипос хос коши тайхаг ипос хос гэдэг. Маурик бацрават магра чеби саквареле ტენის მოთამაშეა მარია შარაპოვა და რა თქმა უნდა მაინტერესებს კლიპები გადაღებაც ოდებას იმ ადამიანებს ისწავლებს კრეშარდებით უეთეს ბავშვებს ვასწავლე ანუ იმის უმატებთ და ანუ ასე ვთქვათ ანუ როგორ აგიხსნათ რა ყველაფერს საუკეთესო ზურსურებ და ხელის მომართვას ვცდილობ და ვცდილობ მაქსიმალურად დავეხმაროს სტოკზაზე დადგეს და დაანებოს იმაზე ფიქს თავს რომ ანუ ისწავლოთ ამის ქვეშა და ვეღარ გამოსწორდება და სტოკზაზე ვერავინ ვერ დააყენებს